Aldi Dovidan stadion ze Mihail Saakashvili dazralebulebtan shekhodridan randomime saatchi Sloveniashi Feghburtis matchze estreboda. Normaluri pasxisgeblobiani lideri, rogorc tsesi tsqets vizits utsxo kveqanashi da chadis khomon brondeba sakutar samshobloshi. Metsxli arxis ekskluziuri kadrebi gaxta tu ara ktsanis istva tsqaldidobis mizazi. Am dineba gamoichve da amas arakcheven aravin quradzobe. Es dineba saidan tsamovida, saidan tsarmoirkva. Vinaris pasus gebeli mohtarze opoziția Tbilisis meris braleuloba ze alaparagda. Khelisupleba valdebuli iqo miemarta mosakhleobistvis da mosakhleobas daetoba sarda. Amaze sul pasus gebloba ekisreba ugulos. Საღამშვიდობისას სტიქიი დაზარალებულ ორთაჭალაში დღეს ხელჩართული ჩხუბი იყო. მონაწილეები გამგეობა, ოპოზიცია და ადგილობრივი მოსახლეობა. Როგორი რეაქცია აქვს რწანისის გამგებლის მოადგილეს სტიქიი დაზარალებული მოსახლეობის პრეტენზიებზე? ხალხსა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის კამას ხელჩართული ჩხუბი და სიტყვიერი შეურაცხყოფა მოყვა. მოსახლეობა მართლ პარტიას გულგრილობაში ადანაშაულებს. Დაპირისპირება, რომელიც ხელჩართულ ჩხუბში გადაიზარდა გამგებლის მოადგილესა და ადგილობრივ მცხოვრებს ტატო გალდავაშორის მას შემდეგ დაიწყო, რაც ორთაჭალაში ქართული ოცნების წარმომადგენლები გამოჩნდნენ. Ორთაჭალაში ქართული ოცნების წევრი ზურა ბაბაშიძე სტიქიი დაზარალებულ მოსახლეობასთან შესახვედრად მივიდა. Იქ იმყოფებოდა ისან სამგორის გამგებლის მოადგილეც. Ადგილობრივები ოპოზიციასთან ხელისუფლების მისამართით უკმაყოფილებას გამოთქვამდნენ. მათი თქმით, მთავრობა სტიქიის შედეგების პრევენციისთვის არაფერი გაუკეთებია. Მოსახლეობის პრეტენზიებმა გამგებლის მოადგილე გააღიზიანა. ვერ ხედავთ, რომ ჩვენ წალახში ვართ ამოგანგლულები და ვუშაობთ. Ჩვენ პრეზიდენტი სად იყო? ფეხბურთს აკურებდა. Rașuași, გამგებლის მოადგილემ ფიზიკური შეურაცხყოფა პარტია თავისუფალი დემოკრატების ისანის სამგორის რაიონის წარმომადგენელს ტატო გალდავას მიაყენა. ინციდენტში ამის შემდეგ ტატო გალდავას მამა და სხვა ადგილობრივებიც ჩაერთნენ. გამგებლის მოადგილე ბესო გაზდელიანი ჩვენთან სატელეფონო საუბარში მომხდარს პროვოკაციას უწოდებს. Ar vici romeli me partii s-ar umat genlebi ucne tu ad gilobrivi mosahleuba. Magramat da etska suspaturi sitrobi ciueni heli suplebis lanswa. Vito ciuen matui sara persoa getept. Am tro ciuen dilida sagamom de gata la hiane bulebi tau da uzogavat mușaut. Tau dan himilit mi udeki. Tun sa șem de gizer terti vini cu ar vici ca momekacha. Ta șubli momado. Azeti uzor de loba da usindisuba vegarbovit mine. Beso Gazdelian mai sit vitha rom ჩხუბში მონაწილეებმა მას ბოდიშიც მოუხადეს, თუმცა ამ ინფორმაციას დაპირისპირებაში მონაწილე მეორე მხარე არადასტურებს. Წყალდიდობიდან სტადიონზე ქვეყანაზე თავს დამტყდარი სტიქიური უბედურებიდან რამდენიმე საათში პრეზიდენტი საქართველოს მოქალაქეებმა მომღიმარი სახით სლოვენიის სტადიონზე იხილეს. Როგორც წესი, სახელმწიფო მეთაურები მსგავსი შემთხვევების დროს ვიზიტებს წყვეტენ და სასწრაფო წესით სამშობლოში ბრუნდებიან. Სააკაშვილი კი ფეხბურთზე გაემგზავრა. Მატჩის გერმანელმა კომენტატორმა კი შეიმჩნია, რომ სტადიონზე იმ ქვეყნის პრეზიდენტი იმყოფებოდა, რომელიც ღამით სტიქიამ დააზარალა. Sticky Tazarele Buleptan Shehodridan Zustat Hutsachi, Mihail Saakashvili, Slovenia și Chidnat Lamdi, Asakis Kartul Pehputul, Tanagreb School Shemat Gevropda. Sakartulos prezident este tribuna de gama cine și Umchneveli, Ardar Chenia Matchis German, el comentator. Mihail Saakashvili, Nahruke, muza se vede om de probleme în zanem land. Este ce e tot de bătut, tot Adamians. Sam Shobloși de Abrune Bishem de Kunda izrunos probleme pse. Aldi dobisim scorpove. Tbilisi catastrofa mohta, Kalakidat Borilia. Albatis siam un ebit მიულოცავ და თავის გუნდს ფინალში გასვლას, მაგრამ ახლა ეს აღარ გამოვა. Მიხეილ სააკაშვილის მატჩზე გამგზავრების გადაწყვეტილებას ოპოზიცია არაადეკვატურს უწოდებს. ქვეყანაში დატრიალდა ტრაგედია, ადამიანები ემსხვერპლენ მათ კორუფციულ ნებებს, მათ უპასუხისმგებლობას და ამ დროს ყურებამდე გაღრეჯილი პრეზიდენტს უყურებთ. ხელისუფლება მიიღო ზომები, მოდი ვთქვათ ობიექტურად შემდგომ დახმარების თვალსაზრისით, მაგრამ ეხლა რამდენად ფეხბურთზე წახვიდე, ეს ამას ალბათ თითოეული ადამიანი თავაწყვეტს თავისი შინაგანი პრინციპებიდან გამომდინარე. Როდესაც ასეთი სტიქია ხდება ქვეყანაში,
normaluri pasxis geblobiani lideri, rogorc tsesi tsqats vizitsuts kho kveqanashi da chadis kholmen brondeba sakutar samshobloshi. Opozitsiisgan ganskhobit natsionaluri mozdraoba miichnes rom prezidenti matchs unda dastreboda da politikos da braldebebi araseriozulia. Prezidenti iqopeboda am stikuri bedrobis dro sakartveloshi da qvala sakmetskoshi iqo qvala imovlenis romelis kveqanashi vitardeboda tu ra gomareoba iqo. Am domnul Hamas comentarii că te văd, zogădăt cum ai misa roes. Cred că s-a gândit să armă organizat, solise solele. Opoziția umbrăului sub as impactul sahsenep tu rogoric ce viam să plios lideri bim scap situație și. Magalitat, atât spre samut sa huț al lui Zina și Karish al Betsi și îndec prezident Lyndon Johnson ma dau o neblușet cu oficialului vizit Europa și de iradat cam zone lobda sama și o tugat nebit samu și oeps. Karish al Katrina Strozgamo Chenil Arasatan de Urat Rebeski, America lebi George Bush strem de verbatii oben. Sinopticosul este cumit. Tormenti mai este zgâme. Gansa cu trebuie nale care argamo irceau dat. Tbilisi bevrat u prodidit cu imaxau. Sâmbat izgâmes. Sam saati anit cu imitros. Otmosdat sâmbeti miligrami nale care da pixirda. Este cumit orjor nacle bia vidre oriatas rovatli septembrie masuli nale care. Oriatas xratelski tbilisi asor mosdati miligrami nale care da pixirda. Tumtac cu imax caldido bar mohcolia. Mult asri gebelisani aghure da sa canalizatio sistem asorat es sahel deba ertert mizezat romlis gamos tbilisi mohtar tsqaldi doba sxwerpli mohqa. Specialistebis ganxadebi dedakalaki sani aghure sistemebis da kolektorebis udidesi natsili dazianebulia kholo natsili chakhergili da gaumartavi. Am braldebebs tbilisis meris ketilmoqobis samsakhurshi ar pasukhoben. Საკანალიზაციო ქსელები, კოლექტორები ნორმალურად მუშაობს. თბილისის წყლის ტექნიკური სამსახურის დირექტორის მოადგილე ომარ გოცირიძე აცხადებს, რომ უწყების კომპეტენციაში არსებული ყველა კოლექტორი და საკანალიზაციო სისტემა წყობშია და შეფერხების გარეშე მუშაობს. თბილისის საკანალიზაციო სისტემები და კოლექტორები ნორმალურ რეჟიმში მუშაობს. მერიას თავისი სამუშაოები აქვს, ალბათ მის კუთვნილ სანიაღრე ქსელებზეა შეიძლება ლაპარაკი. ჩვენ ჯორჯან პაუერის კუთვნილ ქსელებს ჩვენ თვითონ ვაკეთებთ და ყავთ ჩვენი მშენებლები. Arasamtaurobo organizația საქართველოს მწვანეთა მოძრაობა, დედამიწის მეგობრების თანათავმჯდომარე ნინო ჩხობაძე ამბობს, რომ თბილისში არსებული სანიაღრე სისტემა უკვე მრავალი წელია არ გაწმენდილა. 30 წლის განმავლობაში გეთანხმებით საერთოდ არ გაწმენდილა და საერთოდ იყო მინიმალური თანხები ყოველთვის გამოყოფილი და ყველაზე დიდი პრობლემა დადგა იმიტომ, რომ ჯერ ერთი სანიაღრე სისტემებში არის მიერთებული ესე ვთქვათ საკანალიზაციო სისტემები. Nino Chobadze saniaghre sistemebis gamartulat mushaobaze pasukhis mgeblobas khalakis merias akisrebs. Es aris sakmaot seriozuli problema. Imdenat ro kompania ro sheikna, eso vtkvat Tbilisis qalmamaragebis da sakanalizatsio sistemis gaiqida Tbilisi mtsxeta da Rustavi, ar gaiqida da ar gasxvista saniaghre sistema da sadrenazho sistema Tbilisis. Es darcha Tbilisis gamgeblobis khvesh. Da shesabamisat chven araertkhl gamogvitkhvam shesh ფოთება რო რადგანაც დარჩა მაშინ ბიუჯეტში უნდა იყოს გათვალისწინებული თანხები და იყო გათვალისწინებული თანხები თბილისის მერიის გარკვეული თანხები რო გაწმენდითი სამუშაოები უნდა ჩატარდეს სანიაღრე სისტემებზე. გაუმართავ სანიაღრე სისტემებთან დაკავშირებით თბილისის მერიის კეთილმოწყობის სამსახური კომენტარს ჯერჯერობით არაკეთებს. 1957 წელს კოჯრის ხევის ჩახერგვის გამო წყალმა აბანოები დატბორა. ამ შემთხვევას მაშინ 50-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Socialii dar ce am xolot erti chei bari romelit xis protez magade arcina. Cala comisada centralului comitet ismiti tebit mașin am şem xovis mize zebze pasuhis gebeli pire bidasajes. Binaris pasuhis gebeli mamxtarze me ore dria xeli suple bart sam ki itxas pasuhops. Care muzdan tule bi am baberom tbilisi tsqaldi do bist inas ari prognozire ba shesadzlebeli iqo. Shesadzlebeli iqo tu arast iki id gamoçouli tragikuli shedegis tavidan atsileba. Opozitsiam ukve moitkhova sagamoziebo komisiis shekvna, tumtsa leiboristebi qolgvari gamoziebis gareshi aqeneben gigi uglavas pasuhisgeblobis sakitxs. Ხუთი დარდაცვლილი, ათობით უსახლკარო ადამიანი და მილიონობით ლარი ზარალი. ასეთია 12 მაისის სტიქის შედეგები დედაქალაქში. სპეციალისტების მტკიცებით კი თბილისში წყალდიდობის წინასწარ პროგნოზირება შესაძლებელი იყო. Stikis momentul în care pirul 8-ci, pirul 9-ci, win rounda gaaketus. Am văzut că unda igos aramartu xeli supleba, centralul doneze, aramit adgilobriu doneze, ta pirul 8-ci unda igos musakhleba. Ta xeli supleba, valdebuli igos miemarta musakhleba bistuista, musakhleba bas daetoba sardapebi.
ხელისუფლების წარმომადგენლები არ საუბრობენ იყო თუ არა შესაძლებელი სტიქიის თავიდან აცილება. დღემდე უპასუხოდ რჩება შეკითხვები, რატომ იტბორება თბილისი და რატომ ვერ გაატარა წყალის ადრენაჟო სისტემამ, რომელიც ორი დღეა სტიქიის მთავარ მიზეზად სახელდება. ასევე უპასუხოდ რჩება მთავარი შეკითხვა, ვინ არის პასუხისმგებელი მომხდარ ტრაგედიაზე. ხელისუფლების წარმომადგენლებს სტიქიიდან ორი დღის შემდეგაც კი არ უხსენებიათ სიტყვა პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობაზე დღეს მხოლოდ ოპოზიცია საუბრობდა. Amaze suli pasuhisgeblobo ekisreba ugulavas ragdganats sakolektoro sakanalizatsio sistemaze gamoqopili puli es atheulobit milionia miitvisa moipara koalitsia stavlobs shesazlebeli iqo tu ara momxtari ubeduri shemtkhovis tavidan atsileba da amastan dakavshirebit sakutar pozitsias uakhloes dgheebshi gaatsnob sazogadoebas dedakalakis meria dakavebulia upro fasaduri proektebit upro iseti proektebit romelits twalshi satsemia twals khvteba da ara im დღიური რუტინული სამუშაოები, რასაც ქვია ქალაქის ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსათვის სპეციალურ განცხადებას აცხადებს და საგამოძიებო კომისიის შექმნას ითხოვს. პასუხისმგებლობასა და პრევენციული ზომების აუცილებლობაზე საუბრობს თბილისის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეც. განვიხილავთ, იყო თუ არა მოსალოდნელი თქვათ ასეთი თქვათ შედეგი იქ სადაც მოხდა სამწუხაროდ, არის თუ არა გარკვეული პასუხისმგებლობის საკითხი რომელიმე სტრუქტურების აპირონებების დასაყენებლად. სტიქიური საშიშროებების წინააღმდეგ პრევენციული ზომები თბილისის ხელისუფლებას არც 2008 წელს გაჩიანში მომხდარი წყალდიდობის შემდეგ მიუღია. წყალდიდობას მაშინაც 5 ადამიანი ემსხვერპლა. Stikhiis shemdeg prezidents Tbilisis barakebisgan gatsmendis suruili gauchda. Mozulebuli kerdzo sakhlebi dedakhalakshi tanamedrove korpusebma unda shetsolas. Mikhail Saakashvili meriisgan moklevadian gegmas itkhovs romnis mikhaitvats akhali binatchenebloobi ramdenime tselitsatshi unda dasruldes. Sabtkhis shemtsveli sakhlebis akhlit chanatsrobis autslebloobaze khelisupleba mkhovod datporili dedakhalakis shemdeg alaparakda. Tbilisi avariuli sakhlebisa da ukanano mshenebloobebis khilva Mikhail Saakashvilis agarsu. Ახალი სტანდარტებით აშენებულ ბინებში უნდა იცხოვროს ყველა, ვისაც სტიქია ემუქრება. პრეზიდენტისთვის ასეთი კატეგორია კერძო დასახლებების უმრავლესობაა. Უნდა აღწეროთ ეს ყველა ბარაკები და უნდა გავაკეთოთ პროგრამა, თუნდაც რამდენიმე წლიან გაწეროს ფილის ბარაკები აღარიბოს. მასშტაბური ურბანული პროექტის მოკლე დროში დასრულება სპეციალისტებისთვის წარმოუდგენელია. არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი პრეზიდენტის იდეას გადაულახავ პრობლემებს უწინასწარმეტყველებს. Nimic nu are secrete, surmili, da, ca și da, surmili, da, ca să gândim, nu vedem ce se poate, ce se poate, dar nu ce ne vedem, vedem, nu vedem ca și da, ce ne vedem, nu vedem capitalul lui Barak. Partia თავისუფალი საქართველოს ლიდერს ახსოვს, რომ საბინაო ფონდის ვალდებულება თბილისის მერიამ ჯერ კიდევ ორი წლის წინ აიღო. სამშენებლო კომპანიებიდან მუნიციპალიტეტს ყოველწლიურად 500,000 კვადრატული მეტრი უნდა შეესყიდა. გეგმა დღემდე არ შესრულებულა. Როდესაც საბინაო ფონდი არსებობდა საბჭოთა პერიოდში, ეს ზუსტადაც იყო ძალიან კარგი საშუალება იმისათვის, რომ ასეთი კატეგორიის მოსახლეობა ყოფილიყო დაკმაყოფილებული. Პირველი რაც გააკეთა სააკაშვილმა, როცა ჯერ კიდევ საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე აირჩიეს, საბინაო ფონდი თბილისში გაუქმდა. Prezidentis ideis განხორციელების არჩერად ექსპერტთა კლუბშიც. Ეკონომისტები განმარტავენ, რომ სოციალური ბინარჩენებლობისთვის განკუთვნილი თანხა ხელისუფლების ჩრდილოვანი ფონდებისთვის სჭირდება. ენერგია არსებობს. Ხელისუფლების ამ თავარია უმაღლესი ხელისუფლების პოლიტიკური ნება და ლოზუნგი გვეყოფა ის, რასაც აქამდე ვაკეთებდით, გადავიდეთ გამჭვირვალე ეკონომიკურ პროცესებზე. სპეციალისტების გასწვრივ თბილისის სტიქიის შემთხვევაში რისკის ქვეშ 60,000-მდე კერძო სახლია. ამავე გასწვრივ სახელმწიფომ ეგრეთ წოდებული ბარაკების მაცხოვრებლებს 1,800,000 კვადრატული მეტრი ფართი უნდა შესთავაზოს. Მეცხრე არხის ექსკლუზიური მასალა ქრწანისის ხელოვნური ტბა, რომლის გადაღების საშუალებასაც მესამე დღეა ჟურნალისტებს არაძლევენ. Რა მოხდა წყალსაცავზე? Კადრებში ჩანს, რომ კაშხალი დაზიანებული არ არის, თუმცა ტბაში მოვარდნილი წყლის მასა იმდენად დიდი იყო, რომ წყალი ჯებირებს ზემოდან გადაელო და ადამიანების სიცოცხლე შეიწირა. ჩახერგილი გვირაბი ამ წუთებშიც კი არ არის გაწმენდილი, მთელი მაისის განმავლობაში კი უხვი ნალექია გამოცხადებული. გიორგი მანჯავიძე მოახერხა დღეს ქრწანისის ტბის გადაღება. Paso Machaidze Krtsanisis kuchaze tskhovrobs. Misi sakhli Krtsanisis tsqalsatsavidan 100 metrze mdebareobs. Krtsanisis kuchisa da Ortachalis tskhovreblebs etchi areparebat rom Ortachalashi momxtari tsqaldidoba Krtsanisis tpidan gadmosul tsqals moqva. Khalkhi karochi panikashi chavorda, ro iphikres ro karochi ro tba gaskda ra imenan tsvimebi ro iqo didi tsvimebi.
გამორჩელდებოდა ინფორმაცია, რომ სამთავრობო რეზიდენციაში არსებული ტბა გასკდა. ეს ინფორმაცია არ შეესაბამება სიმართლეს. მე თვითონ ღამის 4 საათზე ვიყავი იქ და ვნახე, აქ ამის ნიშნები არ შეინიშნება. Თბილისში მომხდარი წყალდიდობის ღამეს ქალაქის მერი აცხადებდა, რომ წყალდიდობა უხვნალისა და მდინარე მტკვრის ადიდებას მოჰყვა. ორთაწალხესის ხელმძღვანელობა ადასტურებს, რომ მტკვარში წყლის დონე დასაშვებ ზღვარს არაცილებია. Წყალდიდობის ღამეს გულუას მოედანზე წყლის ნაკადს კატერი და თევზი ჩამოხვა. ადგილობრივები დღეს ამბობდნენ, რომ ტბის ხსენება მათ მერიის წარმომადგენლებმა აუგრძალეს. Არ ვიცი ვინ ორი კაცი. რა გითხეს? სამი კაცი ვიყო. ვიძახიო რომ ტბა გადმოვიდა. წანისის წყალსაცავი სამთავრობო რეზიდენციის ტერიტორიაზე მდებარეობს. ის კერძო საკუთრებაა და გადაღების უფლებას არავის აძლევენ. რაი არ შეიძლება პრობლემები შეიქმნება კიდე. ჩვენი გადამღები ჯგუფი კწანისის ტბაზე შემოვლით გზით მოხვდა. კწანისის ქუჩის მოსახლეობის თქმით, შინდისიდან მომავალმა ხევმა ტბასთან არსებული კოლექტორი ჩახერგა. დაგროვილმა წყლის ნაკადმა ტბასთან არსებული ხიდის ჯებირები მოანგრია და ტბაში გადავიდა. შეიძლება უარესი დაემარნ მოსახლეობა. არა, არავინ არ აინტერესებს. არ არსებობს კაროტი. არავინ არ მოსულა, არავის არ გაუწმენდია. აი დინება საიდან იყო, რატო იყო, რატო მოხდა? არა, შანსი არაა კაროტი. Კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, სანამ სტიქიაზე განაგრძოთ საუბარს, დავით გარეჯი, სადაც უკვე კვირაზე მეტი აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან. Იყო თუ არა გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი საქართველოს საზღვრებში? Დღეს ორი უწყება საგარეო საქმეთა და კულტურის სამინისტროები უაპელაციოდ აცხადებენ, რომ მონასტრის ის ნაწილი, სადაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები ჩადგნენ, სადაო ტერიტორიაც კი არ არის და ის აზერბაიჯანს ეკუთვნის. ისტორიკოსები ხელისუფლებას მკვეთრი განცხადებებისაგან თავის შეკავებას ურჩევენ. Საბჭოთა კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე კონკრეტულად ეს ნაწილი, რომელიც ამ წუთას პრობლემის წყარო გახდა. ეს ნაწილი კიდევ ერთხელ ამბობ, სადაო ტერიტორიებს არ განეკუთვნება. დავით გარეჯის უდაბნოს მონასტრის საკითხი არასადაო დღეს ტრადიციულ ბრიფინგზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ ნინო კალანდაძემ მოიხსენია. დღესვე კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა ნიკა რურუამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ უდაბნოს მონასტერი აზერბაიჯანის ტერიტორიაა. სამწუხაროა ის, რომ უდაბნოს მონასტერი სადაო საკითხს არ წარმოადგენს. სამწუხაროა, მაგრამ ის 1994 წლის შეთანხმების თანახმად აზერბაიჯანის ტერიტორიას ეკუთვნის. Ministris moadgilis gamoslas dgesve saprotesto aktsiit gamoexmaura sazogadoebis natsili. Aktsiis monatsileebma ganxadebis uarqopis motkhovnit saministroshi saprotesto tserili sheitanes. Davit Gareji konkretulad is eklesiuri zeglebi da is territoria ari oditgami chveni da saxemtsipo garigebebit arunatsqdebode saxemtsipo territoriebis gadatsema. Skausi shepasebebis dros qola sipthkhilisken mouzodebs istorikosi Mariam Lortkhipanidze. Tot ფრთხილად უნდა მოვექცეთ საკუთარ ძეგლებს. Ეს უდაბნოს ეკლესია რომ ქართულია, ამაზე დავა არ არსებობს და არც არასოდეს არავის უდავია. სადაოა ტერიტორია, იმიტომ რომ ფაქტიურად რომ თქვათ, დღეს ჩვენ აი რაც დამოუკიდებლობა მოვიპოვეთ, საზღვარი მხოლოდ თურქეთთან გავარკვიეთ. Mariam Lortkhipanidze გარეჯის ტერიტორიაზე ათონის სამონასტრო რესპუბლიკის ანალოგიურად გარეჯის რესპუბლიკის შექმნის შესაძლებლობაზე საუბრობს. ძალიან გამაკრიტიკეს ამაზე Mariam Lortkhipanidzes, დავით გარეჯი არ ენახულებაო. Ну შეიძლება მითხრან რომ მე ვწდები, არ ვარ გა, მაგრამ არ ენახულებას თუ დამაბრალებენ. აზერბაიჯანელზე პრეტენზია გაუჩნდებოდათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ ქართველებმა, ქართველებმა ბოლშევიკებმა სრულიად უგუნური ნაბიჯი გადაზეგეს და ქართული ტერიტორიები დაუთმეს აზერბაიჯანელებს. დავით გარეჯი აღდგომის მონასტრის ტერიტორიაზე 6 მაისიდან აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან და ტურისტებს მონასტერში არუშვებენ. დავით გარეჯი მე-6 საუკუნის გამოქვაბულების კომპლექსია, რომელიც ასურელმა მამა დავითმა დაარსა და ისტორიულად ის მუდამ საქართველოს ტერიტორიაზე იყო. დღეს სამონასტრო კომპლექსში მოსალოცად მისულებს მეზობელი ქვეყნის შეარაღებული ჯარისკაცები ხვდება და გადაადგილების საშუალებას არ აძლევენ. ქართული მხარე უკვე ვეღარ აკონტროლებს ბერთუბანს და ჩიჩხიტურს, ამჟამად სადაო ტერიტორიაზე მოექცა უდაბნოს მონასტერიც. 6 მაისამდე უდაბნოს მონასტრის დათვალიერება და მოლოცვა თავისუფლად იყო შესაძლებელი. აღდგომის ტაძართან მისვლა პრაქტიკულად შეუძლებელია, იქ აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან. თუ კი დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსიდან 6 მაისამდე მომლოცველები აღდგომის ტაძართან თავისუფლად მოდიოდნენ, დღეს სურათი შეცვლილია აქ უკვე აზერბაიჯანელი მესაზღვრეები დგანან. აღდგომის ტაძრის გარდა მომლოცველები ვერც ბერთუბანთან და ვერც ჩიჩხიტურის კოშკთან მივლენ.
Am bilic azerbaijaneli mesazgroebi gamqobzolat miichneven orkatsiani sapatrulo jgupebi asimetris distantsiit dganan da mtsire sagushagoebs atsqoben. Aravin artkvas isro es azgvari, es ar aris azgvari. Es ari chveni tsminda monasteri. David Garagis, samunestro complexis tine amdvare meu pelariani adgilis mnishnolobaze saubrobs da dasdens rom azerbaijaneli mesazgroebis gamo turistebi ikve radian. Es territoria isetia ის თავისი მნიშვნელობით საქართველოსათვის თავისი სულიერი თუ კულტურული ღირებულებებით რომ ამის დათმობა შეუძლებელია. ამ ტერიტორიის გარეშე საქართველოს წარმოქმნა არ შეიძლება. ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრეების ამ გადაწყვეტილებას პირველ რიგში სამონასტრო კომპლექსის მოსალოცად მისული ტურისტების აღშფოთება მოჰყვა. და დავით გარეჯის მონასტრის ნახვა და მესაზღვრეებმა არ გაგვეშვეს, გვითხრეს სადაო ტერიტორიაო და გამოგვაბრუნეს უკან. სახელმწიფო საზღვარი აზერბაიჯანთან 456 კილომეტრია, თუმცა სადემარკაციო ხაზი არ არსებობს. საბჭოთა კავშირის დაშლიდან დღემდე ორი ქვეყნის დიპლომატები სადელიმიტაციო სამუშაოებს ახორციელებენ. შეთანხმებულია მხოლოდ 65% დანარჩენი კი კვლავ სადავო მონაკვეთებს რჩება. Და ისევ სტიქია, რომელმაც თბილისის გარდა სერიოზული ზიანი რეგიონებსაც მიაყენა. პარლამენტის თავმჯდომარე კახეთში მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მომხრე სტიქიი დაზარალებულებს შეხვდა. მაშინ როდესაც დახმარებას რეგიონში ასეულობით ოჯახი ითხოვს. ახმეტა, ლაგოდეხი, გურჯაანი, სამივე რაიონის სტიქიის ზონა. დატბორილია ათასობით ჰექტარი სახნავს ათესი მიწა და ვენახი. გლეხებს მოსავლის გარეშე დარჩენა ემუქრებათ. Aha, datorili guac, bostani datorili mac, marțuie mi-e gamă, dona marțuie, dona marțuie, dona țarie, liva. Ce mi-e mai naționalia, sagașului, orțalia, uzomat. Televizor și sagașul sunt bucure, ce mi-e mai să ține vagara ax. Naționalul მოძრაობის მხარდამჭერთინა ბერიკაშვილისგან განსხვავებით მის მეზობელ იზა უსეინაშვილს დღეს მაღალი რანგის სტუმრები არ მიუღია. Მასთან მხარის გუბერნატორი მხოლოდ მას შემდეგ მივიდა, რაც პარლამენტის სპიკერი დედაქალაქში გააცილა. Movitul, ucurom, gamihuana, nakedan, schwanaira, tararsev, sahnam kopia, komisia, aris, bergen, mosuli, șemotul, bulia, cemibina, taicien, mai rogurada, saruna, misen, kalapot, iam, hevsara, eskali, mai centanova. Ჩვენ ყველა რაიონში უკვე დავადგინეთ სადრაგოს დაზიანებული, ახლა მიმდინარეობს ამის დათვლა და თან პარალელურად მიმდინარეობს მუშაობები. Კახეთის სამ რაიონში დახმარებას ასეულობით ოჯახი ითხოვს. წყალდიდობამ ზოგის მოსავალი შეიწირა, ზოგის ვენახი. ზოგსაც საცხოვრებელი სახლის პირველი სართული დაუზიანა. Დავით იმისა, რომ სტიქიის განმიყენებული ზიანი მართლაც დიდია, მიუხედავად ამისა სახელმწიფო გააკეთებს ყველაფერს, რომ ეს მიყენებული ზიანი და ზარალი მთლიანად აღდგეს და ანაზღაურდეს. Sopel Chabukianis მკვიდრებისათვის ახლა ყველაზე დიდი პრობლემა არა დაწყურილი ვენახები, არამედ სახლებია. Ათეულობით მოსახლეს დაეხოცა ფრინველი, წყალი შეუდგა ავეჯს და საყოფაცხოვრებო ტექნიკასაც. Კრედიტი ქონა გამოტანილი 3000 ლარი, კოჭები ყვამდა ჩამოყვანი და ერთი სალი აღარ იყო, 16 სალი კოჭი იყო დახოცილი შინა. Ამას პირივად რით გავისტროთ ეს კრედიტი ჩვენე? Თუ არავინ არ დაგვეხმარა შვილო, 20 წელიწადია დიაბეტი მაქვს, არაფრის თავი არა მაქვს. Კიდე შამოვიდა ამაზე, იდენ ამაში იდინდა და შევიდა ამაში თავი. Amis ikidan Kalidoris padvalia gi isits isive savsia ikida. Kakhetchi zarali amdromde ar dautvlia. Tsinasari monatsimebit is ramdenime aseul 1000 gadaajarbebs. Dazaralebuli amagamtiani aajarats 10 sofelshi gvartsopma natesebi da soflebamde misasvleli khidebi daaziana da khotsilia pirutqits. Ramdenime sofelshi misla amdroistvisats ver kherxteba 6 ojakhis sastrafot itkhos gasakhlebas. Adglobma khelisufleman problema itsis tumtsa ambobs rom puli ar aks. Chveni reportaji khulos rayonidan. Ჩვენ რამდენიმე საათია რაც დავბრუნდით მაღალმთიანი აჭარიდან და იქ არსებული მდგომარეობა ნამდვილად იძლევა შიშის საფუძველს, განსაკუთრებით საშიში მდგომარეობა ბოლო დღეს. ბოლო დღეებში მოსული ძლიერი ნალექის გამო არის სოფელ ქედლებში, სადაც ყოველ წუთას და ყოველი ძლიერი გაწვიმებისას არსებობს მეწყლის ჩამოწოლის საშიშროება და უკვე 6 ოჯახი 20 დღეა ღამეს ნათესავებთან ათევს, ასევე განადგურებულია სოფლის ერთადერთი შემოსავალი ყანები და ასევე კარტოფილის ნათესები. Saigo natesebi dakhetka mitsebi ase ojakhi ukve datslili ager tken tviton khedavt geolegebi iqven tavrobis zarmomadgenebi romlebmats mtsireoden dakhmareba dahpirda am ojakhs romelis aramgonia rom daakmaqopilos ai am ojakhis gadas autsilevelia otanisits daartves ro აქ ცხოვრება საშიშია. ჩვენ სოფელ ქედლებში არსებულ პრობლემასთან დაკავშირებით ვესაუბრეთ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებსაც და როგორც ისინი აცხადებენ, თავად ადგილობრივ ბიუჯეტს მათ სოფლელების დახმარება არ შეუძლიათ და მიმართვა უკვე გაგზავნილია აჭარის მთავრობაში. დამეწყელი ოჯახების დახმარების საშუალება მუნიციპალიტეტს არ აქვს. მთავრობის საშუალებით მთავრობამ უნდა გადაწყვეტოს მასზე დახმარების გაწევა და უნდა დაეხმაროს აჭარის მთავრობა.
უკვე 10 დღეა რაც არსებობს გეოლოგების დასკვნა იმასთან დაკავშირებით რომ მეწყულ ფერდობზე სადაც კედლების მოსახლეობა ცხოვრობს ყოველი ძლიერი გაწვიმებისას არსებობს მეწყლის ჩამოწოლის საშიშროება. Როგორც იცით, სტიქიის შედეგად დაღუპულია სამი ქალბატონი და ორი მცირეწლოვანი ბავშვი. ხუთივე ორთაჭალაში მოვარდნილმა წყალმა იმსხვერპლა. ანაც კრიალაშვილი ორშულთან ერთად სახლში სოფელ შავშვებში გუშინ დილით გადაასვენეს. Სხვა ორი ქალბატონის ცხედარს კი პროზექტორიდან სავარაუდოდ ხვალგადაიყვანენ. Gorgaslis kuchadze tsqaldidoba mertsakhshi 4 adamianis sitsotskhle imtskhvarpla. Dakiravebshi imtskhvarobma yakhudoebtas stumrat orshultan ertad megobari imqopeboda. Uetsrad movardnili tsqlis gantavis daghtseba vertsertma ver moakherkha. Viqiret, viqiret da tsqali shemoida gvet turmes zinebiqot. 15 tsutshi tsqali suda itsala, tsavida akhedan. Agariqo tsqali ariqo da imtsutshi mashvelebi moidne. 25 წლის ანიც კრიალაშვილი 5 წლის ეთერთან და 6 თვის ნინუცასთან ერთად სახლში, სოფელ შავშვებში უკვე გადაასვენეს. Am avut o mașină nicnă, am avut o mașină nicnă. Ugh, prozectura și horul s-au mivet ciuenda. Dar ce intuit, hindulele m-au avut la cina, și le-a Meris informații este că ieșea de gata cu pulta dacă ți-a luat municipalitatea Isruneps. Cuela s-a ritualul hart, s-a plăvit mom sa hurebas, clianat gaigeb stulisi smeria. La ce heba meoria hagaz da calbatonis meuhlesta nehamim dinare obs nu carpeul consultație bizgala, nu albata hvala, huceabat mohrteba misi dacă ți-a luat. Guluas cu ceas este că este otrmiz da otrmiz iulia cu amurgișului si se scrușe zira. Marta hela calbatoni pirul s-ar tuzeț haurupta. Mașul a mat schedris ca mohane dilam de vermo a herhes. Iscalbatoni martot schorov, dar martot hela mohuței. Da indinat mă ulod în latim ohta, e scola pe ero, ai șansi e rare cu arafis ca mohanis. Ești drăul la tmo vardat, al de da param, trinat pe ero s-ar tulebe. Otmezda otrinsele smahot municipalitatea de mezoblebi, gardatulile Sanderzis Mehedvet Meuhlis Kverdit Dakrzalave. Tbilisis meris informații de Androis Tustiki și de Gatus Ahkaro Darcenili Oala Ojahi Davina Webulia. Meris Aromat Glebi Drăzdilidan ar celebe informația strom Dazara Lebulebi Droebiti s-a scorobit Dag, Makopiles Tumca Stiki, zone și Androm Drăcebian Ojahebi, Romlebis Dahmare Basit Hoenda, Amboberom Matibedi Gerki de Gaur Kovelia. Ასე გამოიყურება გორგასლის 91-ში მდებარე საცხოვრებელი კორპუსი სტიქიიდან ორი დღის შემდეგ. Სახლის მეორე სართულზე ამდრომდე 4 ოჯახი ცხოვრობს. Სინათლე არ აქვს, წყალი არ არის, კანალიზაცია არ მუშაობს, გაზი არ არის, რითვი არსებობთ არ ვიცი. Საცხოვრებელი ფართით არც ორთაჭალის ხეივანში მცხოვრები 11 ოჯახი დაკმაყოფილებულა. Მათ სახლთან ახლოს მისვლაც კი დღემდე შეუძლებელია. Pușin cu ceași gavatene, pauștane, tați. Ori să mi-ți lizi bauștul. Orta Jalis Hevnis, Matshorablepten Meris, Aromatgen Lebir Hamdeni Mesatis, Sin Mivitnenda, Troibiti Satshorablit, Takma Kopileba Stahpirnen. Maia Musișul Skaumartla, misiunea Jahimeria Mgushin Vedabinava, s-a opat schorebonit tebitat uzrunel coda, sursatitat muamaraga. Șemu Gosahlis Gushin Sahamus, irobebit, imbirobebit romda gada cu hados Meriam Kiris Puli, irobebit stanarcis cu entitum hedat rogonit. Sfulat ghiparat Meria? N-am dilatarvici mimacteni. Tbilisis meria dghes dilidan avtseleps informatsias rom qvela usakhkaro dabinavebulia dazaralebulebis mdgomareobas ki individualurat sheisavlian. Მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ ამ დაზარალებულ ოჯახებთან ვიმუშავებთ თითოეულ ადამიანთან და გარწმუნებთ რომ ყველა მათი პრობლემა იქნება მოგვარებული და გადაჭრილი. Რაც შეეხება საცხოვრის, ნუ ეს საკითხი რა თქმა უნდა სამომავლო ფიქრისაგანია, ნუ ხანძლივი დროის განმავლობაში მათი რასა თბილისის მერია გადაიხდის. Socialuri მომსახურების სამსახურის უფროსის განცხადების მიუხედავად სტიქიის ზონაში დახმარების მომლოდინი რამდენიმე ათეული ადამიანი ამ დრომდე რჩება. Gatishuli electroenergia განადგურებული ნათესები დახოცილი შინაური ცხოველი ანტისანიტარია და კორპუსისკენ მისასვლელი გზის არარსებობა. Სწორედ ასეთი მდგომარეობაა ძლიერი წვიმის შემდეგ თბილისში უცუბიძის მეოთხე პლატოზე მდებარე დევნილთა თავშესაფარში. დევნილების სახლთან მისვლას მხოლოდ ნავებით ახერხებენ. Მოსახლეობის თქმით პრობლემას ამინდის ადრეც უქმნიდა, თუმცა მსგავსი არასდროს ყოფილა. Sahlemde misasvelat am corpusis mchovrebleps ertad-erti transporti aqop navi. Sadarbazoebshi shextsebas devnilebi mkholo dase akherkheben. Akaurebi msgavs vitarebas uke michveulebi arian. Korpusi qoveli zlieri tsvimis shedegat idboreba.
ვიხრჩობით და ვიწამლებით. Არა გვაქვს ამის სურვილი არანაირი. Მოგხედონ. O cristiani șuri amagi, ești halvina, ce de bune salvi, ana să se lupie arbitruia, o gașurne salvi. Scalma nu s-a bizis plata de demnul ca corpus am de bare, kerzu sahlic mtlienat da para. Sahlic patronii am bobsrom, tu imi am indi miștui scovul tu problema i otumca, a se arestru sta zara le bula. Și am mogli vardeți ali sahși, zlivs gama va stalit, pirul vis o tepse o ca bavșui, meta ce mi me ocle. Când mă vedi ca iese gorepse, zliva, zliva, gama va ce e tagă, o la feri ce am arăt sahși. Ir de bodă, o croscoscop si zahodne, o croscoscop sa gigep tomara. Sada da pireba, sada e da pire. Demnilebi ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას დახმარების თხოვნით, თუმცა გიგი უგულავას უწყებიდან პასუხად ყოველთვის ფუჭდაპირებას იღებენ. Პრობლემებიც ერთი და იგივე რჩება. Გათიშული ელექტროენერგია, განადგურებული ხილბოსტანი, დახოცილი შინაური ცხოველი, ანტისანიტარია და დატბორილი ეზო. Soplioșii mimdinare mnișnălăvani ambăbii Anders Breivki marța julebas cenzura și adana șaulăb. Soslosa da konzulu toi azet, eraktis măcoba și eci mitanili sakutari ganțxa de abis pirda pireter și gada cema sitxos. Dremendel schodamaze măcmeba Breivki stina amdăk čueneba misces. Anders Breivikis sa samartlos akritikebs da gamokhatvis tavisuplebis shezgudvashi adanashaulebs. 77 adamianis kvelobashi echvidanilma pretenziebi dges mosamartles gaatsno. Tumtsa Breivik sitqashi aqvedis. Absoluturat miugebelia rodisats chems ideologias cenzuras udarebt. Erti tsoti tu sheizleba. Translatsia unda shevtsqvitot. Dghevandel procese terakts gadarchenili Sara Shiferi daigitkha, romelsats tqvia mkharshi moqta, magram kunzulis datoveba da gadatsurva mains moakherkha. Sasamartlos dges chveneba khutma mozpemisa. Gadarchenilema tragediis tsutebi detalurat gaiksenes. Mende viktie e am. Is rats Anders Breivikma chaidina gaumartlebelia. Man zalian bevr adamians miaqena tkivili, magram isi survilebis sapirispirod miigo is rom chven qvelani kidev upro dzlierat ertat dgevart. Breivik, Danashaul Sahiarev, tumca atskhadebs rom ideologiuri motivatsia khonda. Sasamartlo garaše savaraudo tragedias listavse 22 ivlis gamoidans. Bakoši opozitsiis aktsia daarbias dakavebuli 10-ze meti demonstranti. Sazogadoebrivi palata da partia musavatebi khalakis meriis cin saprotesto aktsiis gamartvas tsilobden, risi sashualebas mat samartal damtsolebma ar mistses. Demonstrantebi politpatimnebis gatavisuflebas itkhovden, opozitsiis mtkitsebi da aktsiis monatsileebis garda politsia kuchashi gamrelebsats gaustorda. Organizatsia Human Rights Watch itsis informatsiit Azerbaijanshi politikuri motivit 70 adamiani tsikheshi sasjels ixtis. Siriași mimdinare dapirispireba mezobel Libanshis gadainasla Bashar Asadis momkhreebsa da sunit muslimebshoris khalak Tripolshi sisxliani shetakeba mokhta. Daghupulia randomimi adamiani. Sabzolo mokmedebis dros dapirispirebulma mkhareebma tqiarpkhvevi da naghmtqortsnebi gamoiqenes. Shetakebis gamo mshidobiani mosakhleebis natsilma khalaki datova. Tavrobas მოვუწოდებთ რომ დაგვეხმაროს და შეაჩეროს ძალადობა. Tavroba ამ პროცესებს შორიდან უყურებს. Ჩვენ სახლებიდან ძაღლებივით გამოგვაგდეს. Ოჯახის წევრები ერთმანეთს ვერ პოულობენ. Საბერძნეთი ევროზონიდან გარიცხვისა და დეფოლტის ზღვარზე. Არჩევნებიდან ერთი კვირის შემდეგ ქვეყანა კვლავ მთავრობის გარეშე რჩება. Კოალიციის ფორმირებაზე ყველა მოლაპარაკება წარუმატებლად დასრულდა. Მთავარ დაბრკოლებას რადიკალური მემარცხენე კოალიცია წარმოადგენს, რომელიც ევროკავშირის დაფინანსების წინააღმდეგია. Საბერძნეთში ივნისში ხელახალი საპარლამენტო არჩევნები გარდაუვალია. Თავრობის ფორმირების შესახებ ერთკვირიანი მოლაპარაკებები უშედეგო დასრულდა. ევროკავშირისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან 130 მილიარდი ევროს მოცულობის კრედიტის მიღება სწორედ ის საკითხია, რის გამოც პარტიები შეთანხმებას ვერ აღწევენ. Როგორც პრეზიდენტმა მითხრა, სამწუხარო მთავრობის ფორმირების შესაძლებლობა არ არსებობს. Მან ულტრამემარცხენე პარტია სირიზაზე მიანიშნა, რომელიც კოალიციაში შესვლაზე უარს ამბობს. Სოციოლოგიური გამოკითხვების თანახმად, საბერძნეთის მოსახლეობის უმრავლესობა ევროკავშირისგან კრედიტის მიღების სანაცვლოდ მკაცრი ანტიკრიზისული რეფორმის წინააღმდეგია, თუმცა ევროზონაში დარჩენა სურს. ევროპელი ლიდერები კი საბერძნეთს ევროზონაში დარჩენის მთავარ წინაპირობად ეკონომიკურ რეფორმას უყენებენ.
Imedi gwaqs rom saberdzineti evrozonashi darcheba. Es chveni survilitsa, magram amistvis mishnelovania rom saberdznetma nakis rivaldebulebebi sheasrulos da pozitsia ar shetsvalos. Archevnebshi meore adgilze gasuli radikaluri memartskhene koalitsia ki evrokavshiris finansuri dakhmarebis pirobebis tsina aghmdegia. Ultra memartskheneebis pozitsiis gamo koalitsiuri mtavrobis formireba ber mokherxda. Shekvnili politikuri krizisi ki kveqanas defolti temukreba. Tu saberzneti drahmas da ibronebs es kveqanashi politikur kaosa da arastabilorobas gamoitsos mtsire biznesi dazaraldeba da patara satsarmoebi gakotrdeba. Akhali valyuta ki gaupasordeba. Europis Centralur Bankshi saberdznetis evrozonidan gasvlis shesakheb ukve ghia tsaubroben. Brusselshi ki am sakitkhis gansakhilvela randomime saatis tsin finansta ministrebis shekhvedra daitsqo. Stikhis shedegad vertskhis kuchaze mdebare somkhuri eklesiats daingram. Tlianat chamoishalat adris karibche dangreuli eklesiis akhlos mdebare sakhlebits. Khelisuflebis tsaromadglebi atskhadebe rom tadris restavratsia eklesiis nagreobis sulad dafiksirebis shemdeg daitsqeba. Kit pxilvelebi qvebian rom tadris kedlemba rgveva khamis 12 saatidan daitsqo. Or saatze ki tadris tsina mkhare mtlianat chamoingra. Daingra ezoshi mdebare sakhlits. Tel dre nelnela modioda khvebi chota chota da Ezoshi sadats eklesia mdebareobs 6 ojakhi tskhovrobs. Rogorc amezoshi mtskhovrebni qvebian eklesiis dangrevis sashishroeba mudmivat iqo. Erti tvistsi khelisuflebam tadzari droebit rkinis konstruktsiebit gaamagra, tumtsa amit problema ar mokhsnila. Ramdenime tvistsin eklesiashi gachenilma khanzarma mdgomareoba kidev upro daamzima. Ფაქტობრივად აღი მოცილებული იყო ეკლესიას და დიდი საშიშროება იყო ჩამოგრევის და ნუ რა თქმა უნდა ისე რეკავდით ხოლმე მერიაში მოდიოდნენ კიდევაც მაგრამ თაღის ჩამოშლეს არ გვანებებდნენ მაინც არ ანგრევდნენ ეს ხომ გადმოვარდა ერთი კედელი მაქვს და აი დაკა რა შელინა ატაშოლდონ ქართულ სომეხთა ასოციაციის წევრები ამბობენ რომ ამ ტაძრის წარმომავლობასა და კუთვნილებაზე დიდი ხანია დავამი მიმდინარეობს თუმცა მათივე განმარტებით დღეს ამ საკითხზე მნიშვნელოვანი ტაძრის რესტავრაციაა ჩვენი მოთხოვნა არის რომ დროულად გადაწყდეს ამ ეკლესიის რესტავრაციის საკითხები და დროულად მიიღოს წინანდელი იერი ხელისუფლების წარმომადგენლები ტაძრის ნანგრევების სრულად დაფიქსირებამდე მის რესტავრაციას შეუძლებლად მიიჩნევენ. ამ სტიქიის შედეგად მოხდა ჯდენა გარკვეული მონაკვეთებისა თვითონ ტერიტორიის გამოურეცხა ძირი ფაქტიურად იმ კონსტრუქციებს, რომელიც იჭერდა ამ კარიბჭის გარკვეულ ელემენტებს და რის გამოც მოხდა სწორედ ჩამოშლა. Arhitektorebis shepasebit tadzris mtavari problema dachaobebuli sadzirkvelia. Restauratsiis datsqebamde eklesiis sapudzveli unda gamagrdes da chamongreuli karibjis detalebis shestsavla da analizi moxtes. Ახალი პროგრამა ახალ ბენდთან ერთად სალამე კორკოტაშვილის სოლო კონცერტისთვის ემზადება თბილისის ივენთ ჰოლში მომღერალი 18 მაის პროექტ ქართული ხელოვნების საღამოების ფარგლებში ახალი პროგრამი წარსდგება. მუსიკოსები უკვე რეპეტიციებს გადიან. Să repetiți-o adgilișet sulilet, bilișim omhtar mațcaldi dobam zveli darbazi da aziana tumța salome corcota sulilet, gupi funky stafi, solo concertistul zadebaș ceul ritm și canec zopen. Da, ucra, da, vim gerept, aparații sul hitep, svașcola, vim edam zela, legate, da, ca e guze. Da, și vă spune, pahal sim gerept, strat, boloritis, gamolobă și da, ucere. Concerti Maktikomis proiectis kartuli khelovnebis saghamoebis parglebshi gaimarteba. Qela koncerti rats akamde chatarda ets iqo 15 koncerti. Qelam chaiara absoluturi anshlagit proiekti amartlebs chven slogans chven kartul sakmes vaketeb. Salomem pirveli simghera me 6 klasshi dazera. Mas shemdeg momghrelis repertuarshi mis mier shekmili kompozitsiebi jarbobs. 18 იქნება ძალიან კარგი კონცერტი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია, საკმაოდ კარგად მიდის ყველა პროექტი, რომელიც სალომემ დაგეგმა. სამომავლო გეგმები მრავალფეროვანი და დატვირთულია. სალომე კორკოტაშვილი სექტემბერში ლონდონში მიემგზავრება. სწავლასაც ვაპირებ და მუშაობას ერთ-ერთ ცნობილ კლუბში. მივდივარ ჩემ მეგობართან ერთად, დიზაინერთან ერთად, გოლასთან ერთად, რეჟირობით ერთი წრით. სწავლის გაგრძელებამდე სალომე ზაფხულის ჯაზ ფესტივალსაც გახსნის. მანამდე კი ძველი და ახალი ნაცნობი და უცნობი სიმღერები დატვირთული 3 საათიანი კონცერტი ივენთ ჰოლში მაყურებელს უამრავ სიურპრიზს უმზადებს. Და ბოლოს გოგი ახალკაცი თავისი მატრიცით გოგი რა თემები გაქვს დღეს გადაცემაში და ვინ არიან სტუმრები?
საღამოშიდობის ანათია ორი ძირითადი თემა გვაქვს დღეს მატრიცაში. პირველი ეხება დავით გარეჩთან, დავით გარეჩი წარმოქმნილ პრობლემას და ამ საკითხთან დაკავშირებით ორი სტუმარი გვეყოლება. პირველი მათგანი იქნება სოზარ სუბალი, კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი. შეგახსენებთ, რომ სწორედ ამ კოალიციის წევრებმა გაახმოვანეს პირველად ის პრობლემა, რომელიც ამჟამად დავით გარეჩი არსებობს, რაც შეეხება მეორე სტუმარს, რომელიც ასევე დავით გარეჩის თემაზე ისაუბრებს. ეს არის istoricosul Lado Mirianashvili da masnan ertat chevestebit detalebshi gaverqvilot konkretulad rastan gvaqs sakme ras tsarmoadgen sinadulishi monasteri udabno aris tu ara is kartuli zegli tu aris albanuri kulturis nashti rogorc amas azerbaijanelebi amtkitseben da meore natilshi rogorc uke gitkhari tbilisuli tsqaldidobis istoria uke gamochta mosazrebebi rom shesazlebeli iqo am kataklizmis gavqvilot prevensia mains tu ara mtlianat tavidan atsileba ra sheizdeba gamqtar iqo mizezi როგორ შეიძლება და მისი პრევენცია და რა უნდა გავაკეთოთ ეს მომავალში ამ კითხებზე კავკასიის გარემოს დაცვით ქსელის წარმომადგენელი კახა ბახტაძე უპასუხებს. მადლობა და წარმატებები ახალკაცის მატრიცა ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ მე 9:09-ზე ნათი ალაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით. ნახვამდის.